ლატვიანი თანაცხოვრების შემდეგ ეპიდემიოლოგები აღიარებენ, რომ კორონავირუსი იმაზე ვერ აღმოჩნდა, ვიდრე ეგონათ. ახლა მთავარი ამოცანა დანის პირზე უდანაკარგოდ გავლაა. Სპეციალისტების განმარტებით, შეზღუდვების გამკაცრება ინფიცირებულთა რაოდენობის მკვეთრად და ავტომატურად კლებას არ ნიშნავს, მაგრამ მატებისგან პრევენციისთვის ეფექტიანია. ლევან ფუჩკუა გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, როგორია ბოლო 24 საათის სურათი? Martalia ბოლოდღეების სტატისტიკა კლებისგან მიდის, მაგრამ მედიკოსები ფიქრობენ, რომ ეს არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას და ვითარება ისევ საგანგაშო რჩება. Დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ქვეყანა ახლა ვირუსის გავრცელების პიკშია შესული. Ამ დროისთვის დარგის სპეციალისტების ყურადღება მიპყრობილია იქით, რომ ვირუსის გავრცელების კლებაზე მეტად იზრუნონ ამ დროისთვის არსებული მონაცემების შენარჩუნებაზე. Დღეს კორონავირუსის დიაგნოზი კიდევ 3071 ადამიანს დაუსვეს, 34 კი სამწუხაროდ გარდაიცვალა. Ქვეყნის მასშტაბით იზრდება მძიმე პაციენტების რაოდენობა. შეიძლება დღეს გვხვდეს 10000-მდე ინფიცირებული დღეში. Ეს არის საგანგაშო რეალობა მზარდი დინამიკით, არაოფიციალური სტატისტიკა ოფიციალურზე დრამატულია. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ ამის მიზეზი მხოლოდ ერთია. მოქალაქეები ტესტირებას მხოლოდ სიმპტომების გამოვლენის შემდეგ იტარებენ. არადა დაავადება უსიმპტომოდაც მიმდინარეობს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სირგული ვარიან ადამიანები, რომლებსაც ვირუსი აქვთ, მაგრამ ჯერ არ იციან. Ამ დაავადების ერთ-ერთი ვერაგულობა არის ის, რომ ახასიათებს როგორც უსიმპტომო მიმდინარეობა, ასევე ძალიან მცირე სიმპტომატიკა შეიძლება გამოვლინდეს ადამიანების დიდ ნაწილს, რომელიც საერთოდ არ მიაკითხავს სამედიცინო დაწესებულებას იმისათვის, რომ გამოიკვლიოს. Ფიქრობთ, რომ ტესტირების მასშტაბი კიდევ უნდა მოუმატოთ. გამოჩნდა უკვე, ასე ვთქვათ, მსოფლიოში და არის აღიარებული ძალიან რამდენიმე სწრაფი ტესტი ანტიგენის ტესტებზე ვლაპარაკობ, რომელიც პრაქტიკულად ანაცვლებს უკვე, ასე ვთქვათ, PCR კვლევას, თანაც ის სწრაფად იძლევა პასუხს. კორონავირუსული ინფექციის გამოსავლენად ქვეყანაში ყოველდღიურად 14000-მდე ტესტირება ტარდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში მიაჩნიათ, რომ აუცილებელია ტესტირების მასშტაბების გაფართოება. მსუბუქი ფორმა ნიშნავს, რომ ადამიანი მაინც ინფიცირებულია და ასნებოვნებს სხვებსაც. ამიტომ დაავადების ადრეულ ეტაპზე მისი აღმოჩენა ისევ მთავარი ამოსავალი წერტილია. Ჩვენ პიკში შევედით. Ჩვენ ამ ეტაპზე ვავლენთ დაახლოებით 40-დან 50%-მდე ინფიცირებულებს. Ანუ არიან სხვა ადამიანები, ვინცაც აქვთ და ალბათ თქვენთანაც იმდენად არის ახლა გავრცელებული, ხშირად გინახავთ ოჯახში შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც არც ტესტირებისთვის მიდის, აქვს გარკვეულად ტემპერატურა ან სხვა მოვლენები, ზის სახლში, გონია რომ აქვს გრიპი ან რინოვირუსი ან ადენოვირუსი და გადააქცის და შემდგომ თუ გამოიკვლევს შეიძლება ნახოს, რომ თურმე გადაუტანია კორონავირუსული ინფექცია. ქვეყანაში საწოლ ფონდის საკმარისია, ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ამ მხრივ ამ ეტაპზე რაიმე სახის გართულებებს არ უნდა ველოდოთ. მართალია ინფიცირებულთა რაოდენობა იმატებს, მაგრამ ჯერ მხოლოდ დილის მონაცემებით ქვეყანაში 364 თავისუფალი საწოლი იყო. 364 თავისუფალი ადგილი იყო დილის 9 საათის მონაცემებით. თუმცა ეს რიცხვი შეიძლება დღეს ახლა ამ რიცხვის საათის მონაცემებით იყოს სხვა. მიუხედავად იმისა, რომ საველე ჰოსპიტლებზე არის ძალიან დიდი გამოხმაურება და ძალიან დიდი სურვილი, რომ საველე ჰოსპიტლები ჩვენ გავშალოთ, ჯანდაცვის სამინისტრო არ გეკმავს საველე ჰოსპიტლების გაზრდას. ეს არ არის ჩვენი მიზანი და ამოცანა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს რესურსი საავადმყოფოებში და სასტუმროებში მოვიძიოთ და ტებითი რესურსი. სტატისტიკური მონაცემებით ქვეყანაში დღეს კორონავირუსის ოფიციალურად დადასტურებული 3071 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სამწუხაროდ 34 გარდაიცვალა. ბოლო ორი დღის განმავლობაში საქართველოში COVID ინფიცირებულთა სტატისტიკაში კლებაა, მაგრამ სპეციალისტები გვაფრთხილებენ, რომ ეს სიმშვიდის საფუძველი არ არის. ძიმე პაციენტია 886 პირი, მათ შორის თბილისში 405, აჭარაში 140, იმერეთში 214. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე მძიმე პაციენტებიდან იმყოფება 324 პირი, მათ შორის თბილისში 165, აჭარის რეგიონში 49, ხოლო იმერეთში 42. მედიკოსების მთავარი საზრუნავი ახლა ვირუსის გავრცელების შეკავებაა. შეზღუდვებისა და პრევენციული ღონისძიებების პარალელურად ევროკავშირი საქართველოსთვის 100 მილიონი ევროს ოდენობის დახმარებას გამოყოფს, რომლის უმეტესი ნაწილი ქვეყანაში COVID-19-ის წინააღმდეგ მიმართულ ღონისძიებებში დაიხარჯება.